should. Hey baby, what you gotta say? All you're giving me is fiction. I'm a sorry sucker in this house. It started with a whisper, and that was when I kissed her. ეს პროექტი კიდევ გრძელდება, დარწმუნებული ვარო, კიდევ ბევრ სკოლაში მივა დინამო. ბავშვებს გადაეცემა სამახსოვრო ჟურნალები, ჩვენი ავტოგრაფებით, ჩვენი სურათები, ბურთები და გამარჯვებულებს კი თასს გადავცემ დინამოს გერბი. დინამოს გულშემატკივარ ვარ, მე ჩემ ვაჟში მოვედი და ძალიან გამიხარდა, რომ დინამო მოვიდა. ჩვენ მოიგეთ პირველი თამაში და ეს ძალიან გამიხარდა.